გამარჯობა ჩემო ძირფასებო. მე ვარ ნინი კვირიკე, თქვენ ხართ ჩემს არხზე. თქვენი მრავალრიცხოვანი თხოვნის, თხოვნების გამო და შედეგად ვიღებ კიდევ ერთ ნაწილს რეაქციას TikTok-ის ვიდეოებს. როგორც თქვენ თხოვეთ, აქ არის ის ვიდეოები, რომლებიც მე არ ამირჩევია და ახლა პირველად ვუყურებ თქვენთან ერთად. ჩემი რეაქცია იქნება სრულიად გულწრფელი. მაშასე დავიწყოთ. მე ვარ ადამიანი, კიდევ გაგიმეორებ წინა ვიდეოშიც თქვი და აქაც ვიტყვი, რომელსაც არ უყვარს სხვების დაცინვა და აქ თუ ელოდებით, რომ იხილავთ ვიღაცების დაცინვას, ასე მე გაგიცრუდებათ. ეს იქნება უბრალოდ ჩემი ტკბილი რეაქცია. რაზე ვარ დაკვირვებული იცით? როცა ვარ სიტყვი ტკბილზე, ცომზე, ცხიმიანზე, ცხვირბუკი ხდება წვრილი. მაგრამ ნაყოლიანი. აი ეს აყარე. მართალი ყარ აბსოლუტურად რა საყვარლო თქვა წინაზე რომ ვიცინოდი. ჩემი დუეტი რო ქონდა გაკეთებული ძალიან უსაყვარლეს გოგონას წინაზე რომ ვიცინოდი, ეგონათ რომ დავცინოდი. არა და სიც გაცინება და დაცინვა სრულიად სხვადასხვა რაღაცაა. ეს ადამიანი ამბობს აბსოლუტურ სიმართლეს და ისე საყვარელ ტონალობაში ამბობს, რომ მე შემიძლია ვარ გავიცინო. ძალიან მაგარია. ჩემმა შეყვარებულმა თავისთავად ყველაზე დიდი საჩუქარი გაუკეთა და დაბადების დღეზე დამშვებია. ორწლიანი ურთიერთობის შემდეგ გადაწყვიტა შეყვარებულზე მეკოსნა და თავი გამიწია. ჩემი ყოფილი შეყვარებული მიტაცებდა და მანქანიდან გადმომაგდეს, როცა თავის მანქანას თავში ვიტყალტო ჩოჩო. მე კარგი შეყვარებული მყავს და ვერაფერს არ ვიტყვი. ჩემმა შეყვარებულმა დაბადების დღეზე ტელეფონი მაჩუქა და როდამშორდა წამართვა. ბიჭმა იცოდა რომ მოწონდა და ჩემ დაიკახარა. ჩემ შობლებს ეგონათ, რომ გეოგრაფიაზე დავდიოდი და ამ დროს გეოგრაფიის ფული ჩემ ყოფილს თავებს უხდიდი. ბიჭი ღამით გავიცაინ და დილით როცა ნახა დამშორდა. მე ისე კარგი შეყვარებული. ბიჭს ერთი თვე წერდი თბილისელი იყო მეგონა და თურმე აბაშელი ყოფილიყო. მე რა შეყვარებულები ძალიან გავნე ერთმანეთს. პრინციპში ერთი პიროვნება იყო და მე რა ვთქვა? ძალიან საყვარლები ხართ გოგოებო. მე ისა, რა ქვია, არ შეიძლება ხანუ გამოდი სამზარეულოში მოკლე კამა ჩაიცვი და ისე განეცხენ ჭუნჭელი, არ შეიძლება მოკლე კამით ვერ განეცხავ ჭუნჭელსა. გაიპარა ჯერ ცოტა გააღიზიანე იქ შენი ქმარი, რომ აი ზო ოხენი თვალები სხვაგან არ გაუცეცად ეს. ხო და გასთხოვარ გოგოები, რა დღეშიან არა ეს დაჭკეტნი აქვს, რომ სადმე კარგი ბიჭი გამოიჩინონ, გამოიჭინონ, რომ გამოწვენონ ძროხასთან. ხედავ, გაიპარა ჭეშ თახში შენ ცოტა მოდურად. მე ხრა რა არის? ეხლა ნენ გოგოებს გასთხოვდები, რომ კითხავ. აბა ისი მომზადე მაინც ჩემო რამაზე, ჩემო ძვირფასო. ა სამზარეულოსთან ვერა მეგობრობს, ვერა ტრიალებს. რა თამბრუგე ხო იმას ამბავში? და ნიე ცოტა კატაბარა ხარ და ნიე ცოტა ვალერიანი, ცოტა თავშამა მომადუღე, ცოტა კუნელი, ცოტა კრაზა. ძლევები თუ გაწუხებს და ისე შედი იმ სამზარეულო. გარკვეული ადამიანი. და ნაჩხუბრები არიან. რა დაგაიბუდე? მაქავივისთვის ახალ ერთ უკვეცხში კვა უნდა იცოდე? ხო, ერთვენებურად გეტყვით ომლეტისა. ჩემთვის ერთ უკვეცხი ერქვა. ყოველთვის უყურებ ხოლმე ამის ვიდეოებს, ამ ადამიანის ვიდეოებზე ძალიან მომწონს. აი ეს ამბობს ხოლმე, ძალიან კარგად, ძალიან ლამაზად, არავის კონკრეტულად შეურაცხყოფას არ აყენებს, ამბობს იმას, რაც მტკივნეულია ზოგ-ზოგი ერთებისთვის და რაც რეალობაა და ამას აკეთებს ძალიან ლამაზად, ამიტომ მე ძალიან მომწონს ეს ადამიანი. ერთ დღეს გადავწყვიტე, რომ შაურმა აღარ მეჭამა და იმ საღამოსვე 12 ლარი აიმჭამე. ერთხელ ღამით ბიგმაკის მენიუ ჭამე და მე ტოსტერიანი პურიც დავაყოლე. ერთხელ ძალიან მომშვიდა და ჩემი ძმაკაცი შევჭამე. აუ, ეს ბოლო იყო ძალიან მაგარი. ერთ დღეს გადავწყვიტე მუკბანგები აღარ გადამეღო და ორი მუკბანგი გადავიღე. თათული სახში არ აი ეს ხუთია. მთელი ბავშვობა აქ ვიცოდით რომ იყო ძაფები და ნემსები, მაგრამ აღმოჩნდა რომ მართლა ეჩემია ყოფილა ხო? ძაფების და ნემსების არ ყოფილა. რაიმე რა საყვარელი ძალიან მიყვარს ეს გოგო. TikTok-ზე დავრეგისტრირდი პირველი, ვინც გამოვიწერე, ვნახე და ძალიან მომეწონა.
იყო ეს ნინიკო, ძალიან მომწონ ხარ, უზომოდ მომწონ შენი სტილი, მომწონ შენი ინდივიდუალიზმი, ის რო საკუთარს ქმნი და რა ვიცი, ის რო სიმართლის თქმის არ გეშინია და ამას ძალიან შენებურად აკეთებ. ძალიან მომწონ ხარ. რა შეიძლება მაგ საკითხს ჩემი ერთ-ერთი ნათესავი დამალულად ძაღლიყავდა, რომელიც ყველანაირ ტკბილეულს ეზიარებოდა, უჭამდა და შედიოდა ხოლმე ტუალეტში, იქ შეგონდა ტკბილეული და ისე ჭამდა. და ხა რატომღაც გამახსენდა ეგ. გაიმე, აი ამ ბებოზე ვგიჟდები. ეს რას ფიქრობ, კეთო ხოლმე ახალგაზრდაში? არა გოგო, რა შელაპარაკო. მე სასურს უშავლები მეტო ჯერე. აი ხო, რატო არა? იმიტომ რომ რაღაც არ არის ლამაზი მოკლე კაბებია. შორტები ახლა გააჩინე ზღაზე წახვალა. მოკლე კაბა რატო არ არის? ხა მეორე თავზე მოკლე კაბა რა? როგორ შეიძლება მოკლე კაბა გააჩინე მოკლე კაბა მუხლზე ზევით, მაგრამ აცეთ ბილო ხოცი ზევით რო გადაიხრებიან ტოსიკები უჭანდნენ მოსაწონია? არა ეგ არ არის მოსაწონი. აი ეგა. ანუ შენ ფიქრობ რას რო? აუტანობა და უძდელობა. აი მე როგორ მიყვარს ეს ბებო გიждდება. ესე იგი ძალიან მომწონს რა იცით, რომ ესე იგი ყოველთვის უკეთია სამკაულის აყურა, ყოველთვის უსვია პომადა ან ჩემზე კაშკაშა სხვათა შორის. ანუ ძალიან მომწონს ეს, ანუ აი ეს ქალური სილამაზე, რომელიც ნებისმიერ ასაკში, გინდა ძალიან პატარა იყოს გოგონა, გინდა ასაკში იყოს ქალბატონი, ყოველთვის აქ და აი ეს რო მოდის ძალიან მომწონს და ყოველთვის მახსენდება ხოლმე პატარა საყვარელი ბავშვების მსჯელობა. ну არ ვამბობ იმ კუთხით რომ აზრს მოკლებული, არა პირიქით, ძალიან ჭკვიანური და თან ძალიან საყვარელი. ანუ ბავშვი მახსენდება მისი სისაყვარლის მიხედვით, ძალიან საყვარელი. სუშევლები მეცვალ. სოციალურ მე სუშევლები მაცვია ხოლმე ბებო. შემა შეყვარულმა იმის ხიხარო რომ ხელებს რო ქაო და ეხა ყოფილია. სუპერ გოგო ხარ. სოციალური აღმოჩნდა. ყველა ბიჭი პოტენციურ საცოლე დაგმიყოს. დაიო. ჩემს ყოფილს, ჩემს პარალელურად ორი შეყვარებული ყავდა. გადაგირჩა? მე ვერ გადამეცხე. ასე იგი ყოველთვის არის ამ გოგოებიდან ერთი, რომელსაც ძალიან კარგი შეყვარებული ყავ. ვაიმე. ეს რა ქენი გოგო? ვაიმე რა შეყვარებული. ვაიმე. ეს რა არის? რატო გამოანგრია? სახლი დაანგრია. ჩემი პატარა მალი არის. ვაიმე. ვაიმე, გიშდები ამას. ეს შენ ქენი? რატო გამოანგრია გოგო? ეს რა არისო? ასე დასწრო. აი. რა საყვარელია, რა სიცოცხლეა. ვგიჟდები, ვგიჟდები ცხოველებს. აი, ჭკვა ისე მიყარან. ოღონდ ეს ვიღაც საინტერესოა. ამი კომენტარა? არ დაგანეწარმა უზერმა? შენ იუთუბერი არ ხარო? რა სლაპარიკო, აბა იუთუბ არ ხი, რატო გავაკეთე? 99 ადამიანი უკვე გამომიწერა. მეიცა, რადგან 2500 გამოწერი ამ ყავს ან 9 მილიონი ან მილიონი გამოწერი ამ ყავს, იუთუბერი არ ვარ? თქვენ რა დაჭირდებით კარგად იძახით რომ აკლების ქურდის ქურდია და ნემსის ქურდის ქურდია. თუ მასია მას იუთუბერი ვარ, ვერ გიუკრა. ასეი ხარ ძმა. აჭიგები ხარ, ვის გამომიწერა? გამიწერე 99 ადამიანს, ვისაც კიდე უნდა რომ გამომიწეროს, შევდეს იუთუბში, გასავებ გინდა ჩაწერო სამომავლოდ გამიწერო, პრობლემა არა. ინაცვალებს ჩიგარში, უკრო ხალხი. მეც გამოგიწერ კახა აუცილებლად, მომწონს შენი სიავალე, შენი გულწრფელობა და აი როგორც მოგაქეს ყველაფერი ჩვენამდე. ძალიან ბევრ ვაი TikTokers და YouTubers ჯობი ხარ და რა თქმა უნდა YouTuberი ხარ. 99 ადამიანი ცოტა არ არის. ხოცა ინგლისური ტები აბა. მე რა საყვარელია. ხოჩა ყურზე მიდა და გამაკეთებინა, მაგრამ დიდი შკლი გაკეთდება. აი, რა გარიზ რომელია? აუ ერთი აი ამ ყურებს შორის მომაფერებინა. ხროშა, ზუჟეჭამა. ერთი ძალიან მთლიანი ხინკალი ჭაჭამეთ.
ბოდო. ვაიმე, ისე ვებო მოვიდა. მე მეექვსე გოგო ვიყავი. გამაგარია. არ გვინდოდა და მარქვი. რამდენი გადავიხადე შეხელზე. მე ხანდა კლასში ვიყავი გოგო მოსალეშა. ვირა შევიტანე. არა, არ გვინდოდას ხვარდა ვინცა ხებდენ. 1936 წელი. არ გვინდოდა. ოიო, საყარო. უსაყარო. კითხვა მაქვს. ხო, მარტო მე არ ვიცი რომ ადამიანს აი აქ ქვემოთ სადღაცა. და ასე აქ ზემოთ. აი ამ ადგილას გონია. აქვს ხვრედილები და ნასვრედები. და ეს ხვრედილები და ნასვრედები აქ ყველას და ამ გინდა გადმოგდით ცრემლები ტირილის დროს. და მე რატომ მე გუნამდენი ხანი რომ ეს თვალი ხوარი და ეს რაღაც ნაწილი ამ გეს შორის გადმოიდა და ცრემლები. ამდენი ხანი. და ვაფშე აზრეც არ ვიყავი რომ თვალში მქონდა რაღაცა ხვრედილები და ნასვრედები. შეიძლება ამას რო უყურებ. თვალში გაქვს ხვრედილები. გაიგე? თვალში ზემოთ ყველამ უნდა იჭიროს ამას შესახებ. უსამართლოა ხალხო. თვალში ხვრედილები და ნასვრედები როგორ მე არ ვიცი. ხალხი მარტო. ვაიმე რა საყვარელი ხარ. TikTok-იდან რა უნდა გავიგო? TikTok-იდან რო თვალში ხვრედილები. ა TikTok-იდან რომ გაიგო, ეგეც კარგია და საერთოდ რომ გაიგო, ძალიან კარგი, იმიტომ რომ შენ წარმოიდგინე. ძალიან ბევრი ადამიანი ისე ცოცხლობს და ისე კვდება, რომ ვერიგებს, რომ თვალებს შეუს ხვრედილები. მე ძალიან დიდხანს მეგონა შენსავით ზუსტად და ეს უბრალოდ მოდიოდა ცრემლი ქუთუთოებს შორის. და ვიცოდი რომ გვაქვს ხვრედილები. უსაყვარლესი ხარ. აი ამითი. მინდა მივმართო ყველა ჰეიტერს. ყველა ჰეიტერს ეს ერთადერთი ვიდეოა რომელიც ვნახე, იმიტომ რომ ვინც ამერჩია მითხრა რომ ეს ბოლო და განსაკუთრებული ვიდეოა და გულმოწამწია და ვნახე. ესე იგი ამითი მინდა მივმართო ყველა ჰეიტერს, ყველა ეს ბინძურის მთქმელს, არა მარტო ჩემთვის, არამედ სხვისთვისაც, ყველა ადამიანს რომელიც სულში სიბინძურეს ატარებს. უსმინეთ ცირფასებო. დაბადებიდან აი თქვენ გეუბნებით ამდეკით თუ შეიძლება თუ შეგიძლიათ ამდეკით დამენახოთ რა. აი თქვენ კუთხეში თქვენ დიახ. მე მინდა რომ მოგმართოთ რა. როგორც ვოლტერი მიმართავდა რუსულს. რომ ადამიანი არ შეიძლება იყოს გამოსირებული. და რატომ? იგი ბუნები არ არის გამოსირებული, იგი ღმერთის გაჩენილია და თქვენს ღმერთის გაჩენილი ხართ, ჩემო მეგობარო, დავწამეთ. არ დაგავიწყდეთ ის, რომ ღმერთის გაჩენილი ხართ. არ დაგავიწყდეთ ის, რომ თქვენში ღმერთია და რომ მან ხატად და სახეთ თვისად შექმნათ. ნუ შეარცხვენთ თქვენ თავს და მასაც. იყავით ღირსეულები. გავავრცელოთ არა სიძულვილი და ბოროტება, არამედ სიყვარული და სიკეთე. მიყვარხართ ძალიან. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერეთ, მე კიდე უზომოდ მიყვარხართ, კოცნით გეხავით და მივდივარ მოკმანის გადასაღებად, რომელსაც ალბათ თქვენ ამაზე უფრო ადრე იხილავთ. პაკა.